გაეცანით კარგ ადამიანს. ფიქრობთ რომ კარგი ადამიანი ხართ? ეს ნამდვილად კარგი ადამიანია. ცდილობ რაღაც კარგი ვაკეთო. ის ისეთი კარგია, ყველა ადამიანი 60-ში რომ მოხვედრილიყო, ის პირველი იქნებოდა. ო, კარგი რა. აბა, კარგო ადამიანო. თქვენ იცავთ მცნებას. დიახ, ცდილობ. მოდი გადავამოწმოთ. რამდენად კარგი ადამიანი ხართ? ა, კარგი. შვენიერია. აი პირველი. არიცრუო. ოდესმე გითქვამთ ტყუილი? ა, ტყუილი ვის არ უთქვამს? რა ქვია იმ ადამიანს, ვინც ტყუილს ამბობს? მატყუ არა. კარგი. მოდი სხვა მცნებას გადავხედოთ. არი ქურდო. ოდესმე აგიღიათ რაღაც, რაც თქვენ არ გეკუთვნოდათ? არასოდეს. მაგრამ თქვენ ახლახან მითხარით, რომ მატყუ არა ხართ. შეიძლება ერთხელ კანფეტი მოვიპარე, როცა ბავშვი ვიყავი. და რა ქვია მას, ვინც იპარავს? ქურდი. მოდი სხვასაც გადავხედოთ. არი მროშო. რაზეა საუბარი? მე არასოდეს მიღალატია ცოლისთვის. ოუ, პატარაო. იესო მთქვა, ის ვინც ქალს გულის თქმით შეხედავს, უკვე მრუშობს თავის გულში. ოუ, გასაგებია. კიდევ ერთი. არ წარმოთქვა უფლის შენი ღვთის სახელი ამაოდ. ოდესმე უფლის სახელი გამოგიყენებიათ ისე, უბრალოდ. ღმერთო ჩემო. ამას, კარგო ადამიანო, ქვია ღვთის გმობა. ღმერთმა მოგცათ თქვენ სიცოცხლე და ყველაფერი რაც გაქვთ. თქვენ კი ტალახს ცხებთ მის სახელს. ამრიგად, თქვენივე აღიარებით, თქვენ გამოდიხართ მატყუ არა ქურდი ღვთის მგმობელი და მრუში. თქვენს გულში და ეს მხოლოდ 4 მცნებაა 10-დან. კარგი, კარგი, სრულყოფილი არ ვარ. წარმოვიდგინოთ, ჩვენ რომ ჩაგოსვა მეხსიერების ბარათი თქვენს ტვინში, რომელიც ჩაიწერდა ყველა ზრახვებს და ფიქრებს მთელი კვირის განმავლობაში და შემდეგ დიდ ეკრანზე გვეჩვენებინა ყველასთვის. ეს შემარცხვენელი იქნებოდა. კი, ვიცი. ბიბლია ამბობს, რომ ღმერთმა ყველაფერი იცის, თქვენი ყველაზე დამალული აზრებიც კი. კარგი, მაგრამ ზოგიერთებთან შედარებით მე წმინდა ვარ. მართალია, მაგრამ ღვთის მცნებებია საზომი და არა რომელიმე ადამიანი. გარდა ამისა, თუ კი თქვენ 5 ჯერ შეცოდავთ დღეში, წლის განმავლობაში ეს იქნება 1825 ცოდვა. თუ თქვენ 70 წლამდე იცოცხლებთ, ღვთის მცნებას დაარღვევთ 127000 ჯერ. განკითხვის დღეს ყველა ცოდვისთვის პასუხს აგებთ. ბიბლია ამბობს, რომ თითოეულმა ჩვენგანმა უნდა ჩააბაროს ანგარიში ღმერთს. მაგრამ ღმერთი მაპატიებს, ხომ ასეა? მოდი ვნახოთ სასამართლოში რა სიტყოდნენ. ვიცი, რომ კანონი დავარღვიე, მაგრამ ხომ შეიძლება დავივიწყოთ ამის შესახებ, ა? მხოლოდ მოსყიდული მოსამართლე მოიქცეოდა ასე. კარგი მოსამართლე კი იტყოდა: სასამართლო მოითხოვს, რომ თქვენ ზღოთ საკუთარი დანაშაულისთვის. ღმერთი არ არის მოსყიდული მოსამართლე. ის წმინდა და სამართლიანია. მას ძულს ცოდვა. იესომ გაგვაფრთხილა, რომ განკითხვის დღეს უფალი შეაგროვებს მათ, ვინც ღვთის წინააღმდეგ ცოდავს და ჩაყრის ცეცხლში, საიდანაც თავის დაღწევა შეუძლებელია. მაშინ ვიზღა შეუძლია 6-ში მოხვედრა? მხოლოდ ერთი გზა არსებობს. ისე შეგიყვარა ღმერთმა, რომ გამოგზავნა თავისი ძე იესო, რათა სრულყოფილი ცხოვრებით ეცხოვრა. მას არასოდეს შეუცოდავს, არც ერთხელ. შემდეგ იესო მიკისრა შენი სასჯელი, იგი დატანჯა. სცემეს, ჯვარს გააკრეს. ის შენი ცოდვებისთვის მოკვდა, რათა სამართლიანობა აღსრულებულიყო. შემდეგ იესო მკვდრეთით აღსდგა და სიკვდილზე გაიმარჯვა. შენ არ შეგიძლია საუკუნო სიცოცხლის შეძენა. ის ღვთისსაჩუქარია. ყველასთვის, ვინც თავს დაიმდაბლებს და იესოსთან მივა, ის გაპატიეს, განგწმენს და მოგცემს ახალ გულს ახალი სურვილებით. ბიბლიაში წერია, რომ ის, ვინც ქრისტეშია, ახალი ქმნილებაა. ამრიგად, ნუღარი ცხოვრებ მხოლოდ შენთვის. ზურგი აქციე შენ სოდებს და მიდი იესოსთან. შემდეგ, წაიკითხე ბიბლია და დაემორჩილე მას. იპოვე ეკლესია, რომელიც სულიერ ზრდაში დაგეხმარება. შემდეგ წადი და ყველას უამბე კეთილი უწყების შესახებ.